Kartuli ცნების წარმომადგენელი კი ხელისუფლებას მუქარაში ადანაშაულებს. რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის კოორდინატორი ერასტი მეტრეველი აცხადებს, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრები მას კოალიციიდან წამოსვლას აიძულებენ წინააღმდეგ. შემთხვევაში კი დაპატიმრებით ემუქრებიან. რის გამოც მეტრეველმა მასზე დევნისა და ზეწოლის შეწყვეტის მიზნით სასამართლოში სარჩელი შეიტანა. მეტრეველის ადვოკატი ეჭვობს, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები მტკიცებულებების ხელოვნურად შექმნას და სისხლის სამართლის საქმის წამოწყებას ცდილობენ. რამდენიმე დღის წინ მოვიდა ჩემი მეგობარი კოტე თვარაძე და მითხრა, რომ ის გამოაგზავნეს ნაციონალური მოძრაობის შტაბის უფროსმა გიორგი ჭელიძემ და ნაციონალური მოძრაობის ცენტრალური შტაბის წარმომადგენელმა რაჭა ლეჩხუმის მხარეში ლევან ხეიძემ და დააბარეს ჩემთან, რომ თუ მე არ დავტოვებდი არჩევნებამდე რაჭას და ასევე თუ ჩემი ძმას გამოჩდებოდა ზაზა მეტრეველი გამოჩდებოდა რაჭის მხარეში, ჩვენ უსათუოდ დაგვიჭერდნენ. ცენტრალური მოძრაობის რეგიონალური შტაბის უფროსი რაჭა ლეჩხუმის ქომოსვანეთის და კოორდინატორი ცენტრალური ოფისიდან უთვლიან მას, რომ თუ დაანებებს იგი თავის მოღვაწეობას ქართულ კოალიციაში რეგიონში, მას დააწინაურებენ, რაღაც სამსახურს გამოუძებნენ.